ეს განგაშის ხმა. Ukraynalıbs ეს ხმა უკვე სამი კვირა დღეში რამდენჯერმე ესმით. Ამ ომმა მსოფლიო შეძრა, თუმცა უკრაინელების თავსდატეხილი ამბავი განსაკუთრებულად გაითავისეს მათ, ვინც ომი თავად გამოიარა. Მათ, ვისაც ამ ომმა წლების წინ მიყენებული ტკივილი გაუღვიძა. Ელისო ბუავამ აფხაზეთი 30 წლის წინ დატოვა. Ომის შიში დღემდე გამოჰყვა. განგაშის ხმა კი მასე ახლაც სხვა სიმწაფრით მოქმედებს. Სულ მგონია ტელევიზორში კი არა. Garet harida sadgat sunda çavide zekhvat. Su es amis şişi. Es rogori albat sanam skleroziya davi merteba. Manam desu memaxsore. Tkos da me var ik im omshi. Samsakhurshi ro mivdiode da bavshebs sadna tsameqona skolis bavshebi qo ardadagebi ro iqo da feubnebodit ai gangashis ro ikneba zari ardaibni daqari tsatamashoebi. Didi sakhli khonda es qari mis ro khonda es. Da feubnebodi ia da giakhia chemshulebs da ia itsode dedi sheni kutkhia gia sheni ardaibnet kutkheshi dadekit sanam es ar chamtavrdeba qolaperi bebia chemma iknebs egona ro davrundebodit egreve da sakhshegi narchunebto da ra sheinarchuna dajres bebia chemi ekhla ro uqureb rogor ektsevi an ukrainelebs ro ai mobtsandi shen shemogevli savketeso sastom ro uqno savroba upaso savketeso transportchi meditsina upaso vaime ra karkia ragur me amaqeba მეცოდება ის ხალხი, მაგრამ მე ამაყება ის, რომ თბილად ხვდები. დიდხანს ეგონა, რომ აფხაზეთის გარდა ვერსად შეძლებდა ცხოვრებას. ადვილი არ იყო, თუმცა შეეგუა და ახალი ცხოვრება დაიწყო. Იმდენი საზრუნავი ქონდა, რომ ჩვენთვის საბანი არ იყო, ჩვენთვის ლები არ იყო, ჩვენთვის თანსაცმელი არ იყო, დასახური არ იყო, არაფერი არ იყო რა და იმის ზრუნვაში, რომ აი დღე გადიოდა იმის ზრუნვაში, რომ რაღაცა მოგვეტანა, რომ საღამოთი ბავშვებს ეჭამა. ყალი რო არ იყო, სადღა წყარო მოვძებნე და იქიდან ამოქონდა და დღე იმისთვის, რომ შენ გეფიქრა, რომ საიდან ჭორვე ჩამოვარდება და აქ სადავარო, მაგის დრო არ იყო. ომის განდარჩენილი ტრავმები არ სათქრება. ამაზე ფსიქოლოგებიც საუბრობენ. Ომის ტრავმა და ის ძალიან რთული გზა, რომელიც გამოიარა უმრავლესობამ ჩვენი იძულებით ადგილმაცვალი მოსახლეობის, ერთი სხრივ ეს ერთი ასე ვთქვათ ერთი გამოცდილება არის ძალიან მძიმე, მაგრამ მეორე ის პირობები, რომელსაც მოუწიათ აქ ცხოვრება, ეს კიდევ გრძელდება, ეს სტრესი გრძელდება. აქ დანაკლისი არის ძალიან დიდი, ძალიან მაღალია დანაკლისი. Ადამიანი კარგავს თავის საცხოვრებელს, თავის კარმიდამოს. ომამდელი აფხაზეთი ელისო ბუავასთვის ახლა მხოლოდ შორეული მოგონებაა. Ამბობს, რომ უკრაინელების განსაკუთრებით ესმის. უხარია, რომ მათ დახმარების ხელი ბევრმა გაუწოდა. თავად კი? თავად ხშირად ეს იზმრება ომამდელი აფხაზეთი, ზოგჯერ ომიც. ხშირად ეკითხებიან, როდის ჩავა აფხაზეთში. ამაზე კი ერთი პასუხი აქვს. ჩემთან სახლში მე სტუმრად არ დავდივარ, სულ მოვდივარ ჩემთან სახლში, სტუმრად თუ მომედი, ესე იგი დავრჩები საცხოვრებლად და მორჩა. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.